ტერაქტის აქტიური მონაწილე. აი ამას დაგიწოვეთ მე. ადამიანი ამას რო დაწერს, აი კითხე გეხოცები ეთერში, როგორ შეიძლება ის ქვეყნის მტერი იყოს? აუცილებლად. ხო და, დასთავარია ისა მე მინდა უბრალოდ საზოგადოებამ გაიგოსო, სანამ რაღაც შეფასებებს გააკეთებენ. ხო. აი ის ფერი მოგცენ ჩვენ. მე არა პროფესიონალი გავწრავ რა არის და როგორ არის და ვინ რას ლაპარაკობს და რა ანდებს. Да, адвокаты кითხულობს გუში რომ რატო არ გადაიღეთო ან ყიდვის ფაქტი არაღის ან არო იქამდე რომ მიგვყანო ხალხში გაავრცელებენ უკვე იარაღს და აღარ მოიღებდნენ ეს. ბოლო ორი კვირა დარჩა 9 აპრილამდე და საკუთარ ხალხ საზოგადოებას ტერორისტული ომი გამოაცხადა ტელე ტერორისტული ომი. არო მართლა ფსიქოსი ხარ თუ? ფსიქოსი უნდათ რომ ჩააგდოს ხალხი და რაღაცნაირად მიიყვანონ იქამდე რომ 9 აპრილი არ შედგეს, მაგრამ ეს არის წარმოუდგენელი, ეს არ არის არც ერთის ჩვენთაგან ის ნება, ეს ღვთისნებაა და ეს აუცილებლად შედგება რა. როგორი ახალ შემოკავია? შემო. აი, ავიცი, აი უკვე მე მგონი გიჟდები და მე. და ყველა ერთად გავგიჟდები. ტერენდაჩაზე არ ვიცი, კატლეტი მოაქვს ხოლმე პური, მეცშიგნით პილკით. აი, შენ თვითონ ზიხარ, შენ იმიც რა ქვია. სურვილის და ამიტომ თქვა ესეთ აი რა მოგიტანე ნახე. კიდე მოგიტანე, ამას ნახავ უკვე სახში, ეს არის კოტეს სპექტაკლები. გაჭირდება რეკლამა. სპექტაკლის ნახვა რა, აი როგორ იმ დროს ლაპარაკობდით კიდე რაც არის რა. ჰიტლერი. ხო, იმას თამაშობს ჯერ კიდე, სამწუხაროდ ჯერ კიდე საჭიროა. გაჩირდა, გაქვს სპექტაკლები თუ ისე? არა, ხშირად ვერ, იმიტომ რომ შენ წარმოიდგინე ამ სპექტაკლის შემდეგ თეატრს დაფინანსება მოეხსნა და ეს არის აბსურდი. არ შეიძლება ერთი ადამიანი იყოს ყველაფერში კომპეტენტური. არ შეიძლება უბრალოდ. არ იყოფა ერთი ცხოვრება ამისთვის, რომ მაღალი პროფესიონალი იყოს ყველა დარგში. ხო, არ შეიძლება დღეს ვიყო განათლების მინისტრი და ხვალ გარემოს დაცვის და მე შინაგან საქმეთა და ასე შემდეგ. არ შეიძლება ვერ მოასწრებ. ცხოვრება არ მეყოფა ამისთვის. ერთი. და ეს არის მე მგონი ყველაზე დიდი პრობლემა. ხო, ამას ტკივილით ვამბობ და არასიხარულით, იმიტომ რომ სიტყვაზე მე ეს იმ კატეგორიას მივაკუთვნები, რომელიც თავიდან იყო ცოტათ განწყობილი ამ ყველაფრის მიმართ. იმიტომ რომ ჩემთვის იყო ძალიან მიუღებელი რაღაცა, რასაც ქვია, რაღაც პარტია შეიქმნა, ძალიან აპოლიტიკური ვიყავი, ახლა ვერ ვიტყვი რომ ვარ და გაჩნდა რაღაცა ახალი პარტია, რომლის სლოგანიც არის პრინციპში ის, რასაც ჩემი სახეა, ხო, ჩემი სლოგანი. და მახსოვს ეს ფრაზა საქართველოს შევარდნაძის გარეშე. თავიდანვე იყო კანონის დარღვევა. თავიდან პირველი ფრაზა, რომელიც ჩემთვის გაკეთდა, იყო კანონის დარღვევა.
აქედან გამოდინარე, იმის შემდეგ რაც მოხდა, აბსოლუტურად ლოგიკურია, იმიტომ ჩვენ ეს ჭამეთ. ყველაფერი არის უპასუხო. ამაც კანონზომიერი იყო, ჭამეთ, რო გვეგზნო. რა ხელა პასუხისგებლობა თითოეულ ჩვენთაგანზე. ჩვენი პროფესია ხო არის მოტივაციის ძებნა გია. ანუ კლასაქციელი კი არა, იმის მიღმა რაც არის. რატომ კეთდება? რატომ კეთდება? და მე როდესაც 9 აპრილს თქვა გავალ მიტინგზე, მე მინდა ვიცოდე რომ მე იმის ცეცხლზე არ დავასხამ ნავს. იმიტომ რომ იმას უნდა რომ გამომეყვანოს მდგომარეობიდან. ფაქტია რომ აგიზიანებს ხო, აგიჟებს. ეხლა თან ეს რაღაცა შარშან არ მახსოვს მე მოღალატეები და შარშან არ მახსოვს ის ხალხი ვინც ზოგი აგენტებად იყო გამოცხადებული, რა ჩანაწერებს უყურებდით ხო? ანუ ეს არის, როდესაც უკვე არყევს საზოგადო ბალანსს აკარგვინებს, ესე იგი რაღაც ერთად საზოგადოებას. ხო, ესე იგი შენ ამას აკეთებ რისთვის? აი ჩვენი ამოცანად მე უნდა ავიღოთ ჩემ თავზე პასუხისმგებლობა. მე არც ოპოზიციას ვაკისრებ პასუხისმგებლობას და არც თავრობას. მე თვითონ. აი ამით თქვენერ ჩვენ ვერ ვქნებით თავისუფლები, ვერანაირად, ვერასდროს. აი ეს არის საზოგადოებრივი აზროვნება, პატრიციმულო ტელემაყურებლებო, თუ ძალიან გაინტერესებთ, ალბათ ჩემ ვერ შეიძლება ვერ ახსენი კარგად, აი ძალიან მარტივად ახსნა ეს ნაწარმოები. დაკარგული ჯარისკაცი და უცნობი ჯარისკაცი ქვეყანაში დღენახევრიან ომში და აი და შენ კიდე ბედაო და ესეთ რაღაცებს აკეთებ ხო? და ამით კიდე სპეციალურად შენ თქვენს არის კიდე უფრო ცეცხლზე ნავთ, ნერვებს უშლი კიდე უფრო და კიდე უფრო ისე. ხო, მაგრამ ეს არის ჩვენ გავარკვეთ მოტივაცია და არა ფაქტები. ფაქტები არის ფაქტები. ეს არ არის საინტერესო. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რატო აკეთებ? რატომ? აი რატომ? რატომ არის ეს? აი რატო კეთდება ეს ფილმები, რაც დღეს კეთდება? ალბათ იმიტომ, რომ კიდე უფრო დაზაფრონ ხალხი და კიდე უფრო ალბათ რაღაც 9 აპრილს გაჩარებული ხალხი რაღაცებს თავიდოს. იცი რა არის? აი ეხლა შეიძლება ძალიან ცუდი მაგალითი მოვიყვანო, მაგრამ აი წარმოიდგინე ერთი წუთი, რომ მე გაუთავებლად მეორე სართულიდან ვასხავდე ძაღლს დუღარე წყალს. ხო. მაგის სანდასტრებით ჭამდე ხორცს, ხორცს არ ჭამ საერთოდ, მაგრამ აი რომ ჭამდე. და რო ვიცი ეს გამწარებული, გამხდარი, გაუბედურებული, მშიერი ძაღლი ჩემ სადარბაზოშია და მე წავისო მოხარშულის ასისკი და ხელებში დავიჭირო სისხლიანი ხორცები. რა მინდა რომ მოხდეს? მინიმუმ მიკბინოს, მაქსიმუმ შემჭამოს, ხო? აი რა მინდა, ხო მე არავის არ ვაყენებ, შენ მე ვარის ძაღლი ამ შემთხვევაში. მაგრამ რა შეიძლება მოხდეს? რაღაცა მინდა ესე იგი, რა, ყველა ხო არ ვაკეთებ ამას, ამდენი წვინი ხო მაქვს? აი, მაგრამ აი ორ წამში ხსნის ყველაფერს რა. თქვენ გაიხარეთ, ჩემო ქართველო ხალხო. ამას ჭამს ეხა რობინზონა ჯამასპიშვილი? მაგრამ მაგაც საქციეს, ხო გვაქვს ეგეთი გამოთქვა. ეხა აკეთეთ, აკეთეთ, მაგრამ ამას ჭამს რობინზონა ჯამასპიშვილი? ყველაფერი ძალიან მაგრად იყო ახსნილი და გაგებული. ყველაზე ძალიან ის მიხარია, რომ ჩვენ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომელიც შვიდად და წყნარად მოიყვანს თავისუფალ მოსიყვარულე საქართველოს, რომლის ღირსები ძალიან დიდი ხანია უკვე ჩვენ ვართ. და ზიქ შემოგთავაზებინ ალბათ კიდე სერიებს, სერიალებს, რამე ისა ესა ოა რამე